გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია გადაცემა დღის ბოლოს, მე კი ამ გადაცემის წამყვანი თამთა როგა ვარ, ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ დღეს მერაბ ჭიქაშვილი, რომელიც არის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გლდანის ოლქში საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან და ასევე საქართველოს პატრიოტთა ალიანსის პროპორციული სიის მეათე ნომერი. გახლავთ, მადლობა მერაბ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს ერთგულს მენელს და მაყურებელს. შვიდობას უსურვებ და ჯანმრთელობას რაც ყველაზე მთავარი. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე. მერაბ, ჩვენ უნდა ვისაუბროთ აუცილებლად გლდანის ოლქში არსებულ გამოწვევებზე, პრობლემებზე და თითოეული ადამიანის თხოვნაზე, მოთხოვნაზე თუ მათ კონკრეტულ კერძო პრობლემაზე, მაგრამ მანამდე უნდა გკითხოთ ვირუსთან დაკავშირებით და დღევანდელი განცხადებები, რაც ჩვენ მოვისმინეთ საქართველოს მთავრობის მხრიდან, მათ შორის პრემიერ-მინისტრის მხრიდან და საკოორდინაციო საბჭოს წევრების მხრიდან. აი ამ განცხადებებმა თქვენ რა შთაბეჭდილება დაგიტოვათ, რა აზრი გამოიტანეთ? გვესმის თითქოს რაღაც განსხვავებული პოზიციები, ერთის მხრივ გვემუქრება საშიშროება, მაგრამ მეორეს მხრივ პირიქით იხსნება ფრენები, უფრო მეტი ფრენა ემატება, უფრო მეტი რაღაც ავიაკომპანიებზე არის საუბარი და იხსნება სასწავლებლები და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერს თუ კი შევაჯამებთ და შევხედავთ, რა აზრი შეიძლება გამოვიტანოთ? რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ თვითონ კოვიდის არსებობა უკვე მთელ მსოფლიოში ყველასთვის, არა მარტო ჩვენი და ჩვენერი ქვეყნებისთვის, არამედ საკმაოდ წარმატებული ქვეყნები და ქვეყნები, რომელიც სხვა შორის მზად იყო, თუნდაც მედიცინის კუთხით, ეს იქნება ევროპის კონტინენტზე თუ სხვა კონტინენტზე, ეს არის მართლა მსოფლიო გამოწვევა და სამწუხაროა, რომ ფაქტიურად უკვე მილიონს ანუ გარდაცვალებულთა რიცხვი საკმაოდ ბევრია და სხვა შორის დღეს უსმენდი რომ მსოფლიო საერთაშორისო ორგანიზაციებში ანალიტიკოსების და სხვა შორის საკმაოდ გამოცდილი ექიმები საუბრობენ იმას რომ ეს ციფრი უფრო და უფრო გაიზრდება თუ ეგრეთ წოდებული ვაქცინა არ იქნება მიღებული. რა თქმა უნდა, აპრიორში უნდა ვთქვათ, რომ არ ვართ ის ხალხი და ის ადამიანები, რომლებიც უარყოფენ, რომ არ არსებობს კოვიდი და ეხა საქართველოს მთელ მსოფლიოში სხვა შორის ასეა, რომ საქართველოში ამას რაღაცნაირად გამოიყენებენ პოლიტიკურად. მოდი სიმართლე ვთქვათ, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც კი არის მოსაზრება, რომ მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში არის არჩევნები 3 ნოემბერს და მოდი იქაც ანუ ეგრეთ წოდებულ კონკურენციაში საკმაოდ დიდი გამოყენებით და მაღალი დოზის გამოყენებით ეგრეთ წოდებული კოვიდის თემა ტრამპის საწინააღმდეგოდ, კარგად თუ ცუდად იყენებს ის მხარე და ის ცდილობს ყოველ შემთხვევაში, რომ ამ შემთხვევაში უკვე იქ ტრამპი დაადანაშაულონ ბევრ რამეში და აგერ ბოლო მოვლენებიც რომ ნახოთ, კაც კოვიდი ჯერ ქონდა, არ ქონდა, მით უმეტეს ყველა ტესტი გაიარა, მაგრამ საარჩევნო მარათონში მაინც არის ჩართული. კი, 4 დღის შემდგომ სუპერ გმირად ვიგრძენი თავი და არ შეგეშინდეთო დაამშვიდა ამერიკელი ხალხი. და დააკვირდით იქაც რა არის ერთ-ერთი მთავარი ის, რომ რა თქმა უნდა არჩევნებია და უშუალოდ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რეკომენდაცია და თქვათ ერთ-ერთი პირველი ხელის შემშრელი არის სწორედ არჩევნები იმის გამო, რომ არჩევნები იგულისხმება, რომ არჩევნებამდე აქციები, ან შეკრებები და საერთოდ არჩევნების დღეს ეს ეგრეთ წოდებული დისტანციის თემა საკმაოდ რთულია, მაგრამ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც კი მიდის ეს პროცესი. რა ხდება საზოგადოებაში, ეს არის მეორე. რას იზავს ჩვენი ხელისუფლება და როგორ გამოიყენებს ამას? ეს არის ნომერი პირველი ჩვენთვის. მოდი ეხლა ვთქვათ, რომ საზოგადოება არც ერთხელ, არც ერთი წამით არ იყო წინააღმდეგი რაიმე ტიპის დაცვის, იმიტომ რომ არა ეს რომ არ ყოფილიყო ასეთი სამოქალაქო თვითშეგნება, სხვა შორის იმ მაგარ ეტაპს ჩვენ სადაც მართლა ვიყავით, როცა ვიყავით წვანე ზონაში არ მოხდებოდა, მაგრამ ეხლა არის სხვა რამ ხდება. მე მახსოვს, როცა 3 და 4 იყო შემთხვევა, ჩვენ მაშინვე უკვე აღმოჩნდით სრულ კარანტინში და სხვა შორის კარანტინის პერიოდში მე მგონი რაღაც 50-ულიც არ იყო შემთხვევა, მაგრამ დღეს უკვე სამწუხაროდ 916-ია, მაგრამ ხელისუფლება ერთის მხრივ ამბობს დამაიმედებელ განცხადებას, მეორე მხრივ ისევ მიდის საუბარი იმაზე, რომ აი ფრთხილად იყავი და ასე შემდეგ. არჩევნებია აქაც. და ბუნებრივია, რომ არჩევნები იქნება ერთ-ერთი მთავარი თემა ნებისმიერი ხელისუფლებისთვის და მათ შორის ოპოზიციისთვისაც, არაკეთილსინდისიერი, მათ შორის ოპოზიციისთვის, რომლებიც ამას გამოიყენებენ და რამე ნიშანი ექნება, მაგრამ არის კიდევ ერთი ფაქტორი, თამთა, საზოგადოების დიდი ნაწილი საკმაოდ გონიერია, ყველამ კარგად ვიცით, რომ მსოფლიომ ამ ვირუსთან ეს ვირუსი გაიცნო, შესაბამისად, ამიტომაც რიგ ქვეყნებში
ხდება უფრო მეტი დაშვება, მაგრამ ის რომ პირბადე და ის რომ ეგრეთ წოდებული დისტანცია უნდა იყოს, ეს ნომერ პირველია ყოველთვის. ეხლა არ იქნება განსაკუთრებული იმ ეხლა ჩვენ რომ განსაკუთრებულად დავაწესოთ ეს რა უნდა იყოს. მთელ მსოფლიოში არის გადაწყდა რომ ყველაზე კარგი იარაღი ამის საბრძოლოდ არის ის რომ დისტანცია და პირბადე. აი თქვენ იცით რომ ეხლა უკვე ევროპის რიგ ქვეყნებში უკვე გარეთაც კი სავალდებულო პირბადე, მაგრამ ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, რიცხვები, ტერმინოლოგია სხვა შორის, ექიმების ტერმინოლოგია, ეგრეთ წოდებული ეს როგორ გავიგოთ, ძალიან ძნელი ასახსნელი მე ექიმებსაც ვეკითხები, რას ნიშნავს უსიმპტომო პაციენტი? 916-დან დღევანდელში 916-ში სამწუხარო დღეს არ ვიცი ეს ალბათ დადასტურებული ინფორმაცია 51 წლის ახალგაზრდა ქალი გარდაიცვალა. სამწუხაროდ. აი გარდაცვალება როცა ხდება და ახალგაზრდის კი მესმის შეიძლება ეგ რამე იყო გართულება, მაგრამ საზოგადოების სტრესში მუდმივი სტრესში ყოფნა არ შეიძლება. ვის და ჩვენ ფაქტიურად ვიცით, რომ მეორე ეტაპს შეზღუდვებს საქართველოს ეკონომია ადამიანი ვეღარ გადაიტანს ამას, იმიტომ რომ სიღატაკეში ვარ. ჩვენ და პირველმა ეგრეთ წოდებულმა ჩაკეტვამ, სადაც თურმე ხავ ხდებით რომ სულ არ იყო ასეთი აუცილებლობა, ხო? აგერ ხედავთ ჩვენ რა მივიღეთ. ეხლა ისევ ქორწილებს აბრალებენ, ისევ თავშეყრას აბრალებენ, მაგრამ საქართველოში მცხოვრები ადამიანის ოჯახის უმეტესობა. გარეთ რომ არ გავიდეს დღეს ლუკმაპურის საშუალებლად, პანდემია კი არა, ვირუსი კი არა, უბრალოდ გარდაიცვლებიან. სამწუხარო ფაქტია და ამას რომ ვამბობთ, მაგრამ პირდაპირ ვამბობ, ისეთი შიმშილია და სიღატაკია, რომ დღეს ის საწყალი დედა, რომელიც მარტო ხელაა, ის მამა, რომელიც მარტო ხელაა, ისიც შეიძლება, ის ბებია, ის ბაბუა, რომლებიც უვლიან შვილიშვილებს, ოჯახის წევრებს, რომ არ გავიდნენ სამუშაოდ და ჩვენ ვიცით, ნომერ პირველი პრობლემა არის უმუშევრობა. ვირუსის გარეშე შეიძლება სახში, ანუ ჯერ ის რომ ჯანმრთელობის როგორი პრობლემაა და მე კიდე ისეთი მდგომარეობა რომ ჩვენ უკვე ყავს და ამას რატომ მალავ და რატომ ვერ ამბობთ რომ შიმშილის ღვარს მიღმა კი არა უკვე ყველა ნიშნულის ქვემოთ არის ეს და ადამიანები არიან სიღატაკეში და ეხა ძალიან ძნელი მოსასმენია იცი ადამიანი ეხა თუნდაც სახელმწიფო უწყებები თუნდაც აი ავიღოთ მერიის თანამშრომლები რაღაცა იმას გასცემენ და შევხედოთ მათ ყოფას მათ ცხოვრებას პირბადია და ეგრეთ წოდებული რომ ხსნარი საკმაოდ რთულია ხო ამ ხალხის შესაძენად ჩვენ რომ ამას ვამბობთ გამკიდრეთ ხა გეუბნებით პირბადე საკმაოდ რთულია დღეს შეიძლება ადამიანი რომელიც პირბადე თუ არ გამოიცვალე 2 საათში ერთხელ იცვლია და ჩვენ დღეში ერთხელაც რომ ვერ გამოიცვალოს გარდაიცვლება ადამიანი და რა მნიშვნელობა დღეში რამდენიმე ლარი არ აქვს ფიზიკური რატო ამბობ ამას მე არაფერს არ ვამუქებ მაგრამ მეორეც არის ხო იმდენად ისე ნუ გავამუქებ რომ თან ვეუბნებით რომ დაიცავი და თან ეს ადამიანი ჩვენ ხო არა ვართ იმ მდგომარეობაში გერმანიას გაუჭირდა რიგი ამ პროტესტის შეჩერება იმიტომ რომ ბევრმა ადამიანმა და იქ იყო გამოსვლებით ჩათვალეს რომ ეს არის გამოყენებული მე არ ვამბობ რომ კორონა ვირუსი COVID-19 არ არსებობს მაგრამ ის რომ ხელისუფლება მით უმეტეს ხელისუფლება რომელსაც ნდობა არ აქვს შეიძლება ეს გამოიყენოს და რიგ ქალაქებში ჩაკეტოს რიგ საკითხებში ადამიანებს ჯგუფებს დაუწესოს რაღაცა რესტორნები კი ბატონო დაკეტა ვიღაც ადამიანებს ბიზნესი გაშვებული აქვს სადღაც ისევ მუშაობენ სადღაც ისევ და კიდევ ვეუბნებით მოსახლეობას 80% რომელიც ფაქტიურად გაჭირვებაში ცხოვრობს წადი და დაიცავი და ყველაფერი შეიძინე გადავხედოთ როცა განცხადებას ვაკეთებთ ბატონები ექიმებსაც მიდავთ ხო და მივმართო პატივცემულო ექიმებო ეხლა უკვე გახდით თბილისის საპატიო წევრები ასევე მინისტრის კაბინეტის წარმომადგენლები დეპუტატებო სანამ რამე განცხადებას გააკეთებთ მოწოდებას გააკეთებთ თვითმმართველობა იქნებას თუ გამგეობები მაშინ გაითვალისწინეთ რომ რაღაცა მასობრივად იყოს რაღაცა შენაძენი რომ გაჭირვებულ ადამიანებს ეუბნებით ხო რომ წადი და იყიდე დახარჯე კიდე 1 5 და 7 ლარი დღეში მხოლოდ 7 ლარი რომ დახარჯოს დღეში იმ ყველაფერზე რაც არის ნიშნავს იმას რომ კიდევ უფრო უმძიმე სიტუაციაში ვაგდებ 5 სულიან ოჯახზე სულ 366 ლარია საარსებო მინიმუმი აი ეს არის თან არჩევნები სტატის ინფორმაციით და 4 სულიან ოჯახზე უფრო ნაკლები აი მე რა ზუსტად მაგაზე მინდა გითხო ჩვენ ამერიკის პრეზიდენტი მოვიყვანეთ მაგალითად რომელსაც მქონდა ვირუსი დაამარცხა ვირუსი გამოვიდა შეუდგა სრულფასოვან საარჩევნო კამპანიას და თქვა რომ dzlierad 20 წლით უფრო ახალგაზრდულად გამოიყურება ამ ვირუსის დამარცხების შემდგომ
შემდგომ იქ წამლებზეც ისაუბრა, რომლის მიღების შემდგომაც სუპერმენად იგრძნო თავი და რას ეუბნება ის ამერიკელ ხალხს, რომ ვირუსმა არ უნდა იბატონოს საზოგადოებაზე. კი ბატონო, დაიცვით წესები, მაგრამ ვირუსმა არ უნდა შეაღწიოს თქვენს ფსიქოლოგიურ მდგომარეობას და განაცხადა და მაშინ გახსოვთ რა ამბავი დააწერეს, როცა მან და როდესაც თქვათ იქ პოსტით არჩევნების ბიულეტენების გაგზავნაზეა საუბარი, მოუწოდა თანამოქალაქეებს, რომ ეს არის არჩევნების გაყალბების შესაძლებლობა და ხელისუფლება პირიქით ეუბნება ამერიკელ საზოგადოებას, რომ ყველანი უნდა მივიდნენ არჩევნებზე და უნდა მიიღონ მონაწილეობა და დაფიქსირონ საკუთარი პოზიცია. ხელისუფლება აი ამ საკუთარი განცხადებებით, არ ვიცი, შიშის დათესვითაც შეიძლება თუ კი ყველას ერთად გადავხედავთ, რას ეუბნება საზოგადოებას? ტრამპისაგან განსხვავებულ პოზიციაზე დგას, როგორი შთაბეჭდილება გრჩებათ თქვენ, რომ პირიქით ხელისუფლებას უნდა რომ უფრო და უფრო ნაკლები ადამიანი მივიდეს არჩევნებზე? ნახეთ, იგივე თქვა ტრამპის მაგალითი გამოვიყენე და ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითი და კიდევ ერთხელ თქვა ჩვენი როგორი პატარა ქვეყანა, ულამაზესი ქვეყანა, ჩვენი პატარა ქვეყანა და ამერიკის შეერთებული, რა თქმა უნდა, უზარმაზარი ქვეყანა, თავის უზარმაზარი ეკონომიკის წესური და ტრამპი, რომელიც დღეს პრეზიდენტია, და თქვათ, რომ ხელისუფლებაშია. ტრამპის რატო გახდა ტრამპისთვის მიუღებელი, რომ პოსტი ჩატარებულიყო? იმიტომ რომ ტრამპა დაინახა ნომერ პირველი საშიშროება გაყალბებაში ხალხო. პირდაპირ ამბობს, რომ ბაიდენი და დემოკრატები ამას გამოიყენებენ, რომ გააყალბებენ. წარმოიდგინეთ, ხელისუფლებაში მყოფი ტრამპი. ზუსტობებიც იყო, ბიულეტენებში არის, იმიტომ რომ მოდი ახლა ვთქვათ, რომ რახან პოსტით იქნება არ ნიშნავს იმას, რომ ეს ანუ იმიტომ არის წინააღმდეგი ტრამპი, რომ შეიძლება მასაც კი იქაც კი იმ ძალებმა, რომელიც ძალებიც საკმაოდ ბევრი, საშუალება აქვს, რომ თუნდაც საზოგადოების манипуლირება. ჩვენ ვიცით ხომ, პირდაპირ როგორ ადანაშაულებს ტრამპი, იგივე ბაიდენს თავისი ტელევიზიებით აზრის ტვინების გამორიცხვა შემდგომ. ტრამპმა რო დაინახა საშიშროება, რომ პოსტით განა რომელიმე ამერიკელში ან ეჭვი შეიტანა, რომ არ ვიცემ ხმას. უბრალოდ უფრო მეტი შანსი და საფრთხე დაინახა, რომ დემოკრატები, ეგრეთ წოდებული ბაიდენის ჯგუფი უფრო მარტივად გააყალბეს ხოს, ვიდრე მივიდნენ. ამას ამბობს ტრამპი. ტრამპიც არ უარყოფს კაცო ვირუსს, მაგრამ იგივეს ამბობს. დავით არხამოროვმა იგივე რო თქვას, დარწმუნებული ვარ იგივე კამპანია იქნება. სიტყვაზე მე ჩვენ პარტიის სახელით ვაპარაკობ და იმ გუნდის სახელით. რომ თქვას დავით არხამოროვმა თქვათ რომ და როცა თქვა სხვათა შორის ერთხელ თქვა რომ შვედეთის მაგალითი არის ყველაზე მისაღები, შვედეთმა არაფერი არ დაკეტა, თავიდან როგორი ხარცეცხლის კრიტიკა და გადაუარეს და მე ბოლოს შვედეთი მაგალითი გახდა გერმანელისთვისაც, კანცლერისთვისაც, ამერიკელისთვისაც, ასე შემდეგ, ჯამოსთვისაც. მაგრამ რა არის ყველაზე მთავარი და ამ თემით ეს რა მოუწოდოთ? საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი სრულიად განსხვავებული ვიდრე ამერიკის მოსახლეობის ნაწილი. ამერიკაში სახელმწიფო სრული მთელი ადმინისტრაციული რესურსი ყველაფერი დუდგას ხალხს გვერდზე. იქ სხვადასხვა არის იქაც პრობლემა. მით უმეტეს როცა არჩევნები მოდის, ნდობა საზოგადოებას. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, არ აგვირიოთ ჩვენ ნდობა ექიმების და ასე შემდეგ. ერთი პერიოდი საერთოდ ღმერთებად და რამის პოლიტიკურით ხო გახსოვთ? ისეთ იმასაც იყო საუბარი პოლიტიკურ სიაშიც იქნებოდნენ ესეთი, მაგრამ არ უნდა აურიოთ, საზოგადოება საკმაოდ გონიერია და ჩვენ ამ პატარა ქვეყანას საკმაოდ დიდი ტრადიცია გვაქვს. იგივე თქვათ, წერის, კითხვის, აზროვნების, რაღაც მაგალითების მიღების და დღეს რომ ხელისუფლებას ნდობა არ აქვს, მაგიტო ჩდება ეჭვი, თორემ მართალია, ბუნებრივია რომ გაჩნდება ეჭვი. თუ ვიღაცა შეიკრიბება და ვიღაცა ამბობს ამას და ეს ვიღაცა არის ხელისუფლების წარმომადგენელი, რომელსაც მინიმუმ 2500 ლარი ხელფასი აქვს, მანქანით დადის და მისი ოჯახი დაცულია, ღმერთმა ყველა ჯანმრთელად დაყოს. ის კაცი ეუბნება ჩვენნაირს, თქვენნაირს, ვიც ახლა გვისმენს და გვიყურებს, რომ მოემზადეთ, დისტანცია დაიცავეთ, ხსნარი პირბადე იქონიეთ, აუცილებლად ამ დროს შედით. უმეტესი ნაწილი, კიდევ ერთხელ მინდა თქვა, ამ ეგრეთ წოდებული არ ვამბობ, რომ არ დავიცვათ, მაგრამ ამდენი მოწოდებით, კიდევ ერთი დაკეტვით, კიდევ ერთი შეზღუდვით, ადამიანი, რომელიც გამოდის გარეთ, რომ შვილი, საკუთარი ოჯახის წევრი არჩინოს, წამალზეა გასული, ამატყოფით დედის, მამის, ბებიის თუ არ ვიცი ვისი, გარდაიცვლება უბრალოდ ადამიანებო, მას სახში დახვდება მიცვალებული, იმიტომ რომ ვერ მიუსწრებს, იმიტომ რომ დაკეტილ სიტუაციაში სიღატაკეში ვარ, შიმშილობის პერიოდში, როცა შიმშილობ და კიდე გავალებენ რომ ჩაიკეტენ, თან არაფერს გაძლევენ. ჩვენ ხო ვნახეთ რომ ეფექტი არ ქონდა ამ ეგრეთ წოდებულ 1.200.000. კი ბატონო, დიდი მადლობა, მაგრამ არ ქონა ეფექტი ხალხო. 200 ლარი ისიც არაკეთილ სინდისიერად და ბევრი შეკითხვა იყო. რამდენი ხანი უნდა ეხოს? ამიტომ
მილიონი პრობლემაა. არჩევნები არის ორ კვირაში ფაქტიურად და შესაბამისად ჩვენ უნდა ზუსტად ვიცოდეთ, რომ ხელისუფლების ნებისმიერი განცხადება და მათ შორის ჩვენზე ჯანმრთელობაზე ზრუნვა არ ნიშნავს მხოლოდ იმის თქმას, რომ დაიცავით ეს. ჩემს ჯანმრთელობაზე ზრუნვა ხელისუფლებისგან ნიშნავს იმასაც, რომ სამუშაო ადგილიც მაქვს, ჯანდაცვის სისტემაც მოწყობილია, ტრანსპორტითაც ნორმალურად დავდივარ, მუშაობ და საკუთარ თავს და საკუთარ შვილს მე ვიცი რა უყვარს და რას მიუტან, შესაძლებლობიდან გამომდინარე. მაშინ თქვათ, რომ სხვა სახელმწიფოში ვცხოვრობთ. კი ბატონო, მერაბ, ხო, არ უნდა მივცეთ ჩვენ თავზე გაბატონების წესები ვირუსის აი მაგალითისთვის მინდა ვთქვა. აი ხა დავიც დიახ, თქვი მერაბ და აი მაგალითისთვის გავაგზავნოთ ეხლა და დავბრუნდეთ უკვე რეალურად. გდანის მთელ ოლქზე მინდა ვილაპარაკოთ, აი ხა მაგალითისთვის სახელმწიფოების განცხადება, მაგალითად დაიცავით დისტანცია, გაიკეთეთ აუცილებლად პირბადე კი ბატონო გვესწრით, მაგრამ შეიძლება შეიზღუდოთ შეიძლება. აი ხა მაგალითად გიორგი წმინდა არის ასეთი გდანის რაიონში დასახლება. გდანის მე-7 მიკროდან გადაუხვევ თუ არა შესანიშნავი ულამაზესი ადგილი დასახლება, სადაც საკმაოდ ბევრი ადამიანი ცხოვრობს. გიორგი წმინდაში ხარ, რა პრობლემებია? აი მოდი გავიაროთ ეს თემა და მიხვდებით თქვენ რამდენად შეუძლია აი ამ ადამიანებს ეხლა და მივყვები რიგ პრობლემებსაც. გიორგი წმინდაში, სადაც გზაც გაკეთებულია რო კითხოს ადამიანმა, ადამიანები ცხოვრობენ ძირითადად კერძო დასახლებაა. მთელი კანალიზაცია, რომელიც ეგრეთ წოდებული ამ სახლებიდან გაედინება, მიედინება პირდაპირ ხევში, ღიად და ფაქტიურად ყველამ კარგად ვიცით, რას ნიშნავს გიორგი წმინდაში მცხოვრებლებისთვის და იმ ხევში, სადაც ეს ხევი ჩადის, მთელი ფეკალები მასები რო ჩადის. აი ახლა მითხარით, აქ პანდემია, რომელიც ისედაც უკვე არის, ხო? ესეთ ადგილებში, სადაც უკვე პანდემია, საკუთარ ქალაქში, საკუთარ ქუჩაზე რო გამოვა ადამიანი და უკვე ამ პრობლემას ხედავს, რომელ სხვა პანდემიებზე, სხვა ვირუსებთან ბრძოლაზეა საუბარი. სახელმწიფო ამათან არ უნდა იდგეს თვითმმართველობა? გზა გაკეთებული, გზა გაუკეთეს. რო კითხო, გზა? კი ბატონო, ასფალტია დაგებული, გარდა მუხიანის, მე გადავალ მუხიანის დაჭერას. მაგრამ პირდაპირ ხევში ჩაედინება ის ყველა ფეკალია და მთელი კანალიზაცია, რომელსაც ტრანშეი ეგრეთ წოდებული არ აქვს და მილი, რომელიც გამოყოფს და გაუშვებს, ამას გარდა ცხოვრობენ ბავშვები, საკმაოდ დიდი დასახლებაა, საკმაოდ დიდი. ცხოვრობენ ბავშვები, რომლებსაც ელემენტარული სადმე რო შეიკრიბოს 20 ბავშვი ერთად, ადგილი არ არსებობს, არა აქვს გამოყოფილი ადგილი, ან პატარა სკვერი, ან რაიმე ბაღი, რომ ბავშვებმა ითამაშონ. პირდაპირ გზაზე უწევთ ამ ბავშვებს ყოფნა და იცით რა უთხრა სახელმწიფომ, როცა უთხრეს რომ თუ შეიძლებაო რომ რაღაც ადგილი გამოიყოს, იმიტომ რომ ყველ მოსახლეობას იქ ბავშვები, შვილები ხავთ. საოცარი ახალგაზრდობა ცხოვრობს, თაობა იზრდება იქ. ახალგაზრდებიან ბავშვებიდან დაწყებული 18 წლამდე, კი ბატონო ვთქვათ, მაგრამ რომ მივიდნენ და უთხრეს რომ საკმაოდ დიდი ნაწილი, ანუ მე-7 მიკროდან რო ადიხართ ამთან, იქიდან შენ ვერ ჩაიყვან ბავშვს იმ ეგრეთ წოდებულ გდანის პარკებში, რომელიც არის, კი ბატონო, მაგრამ რო უთხრეს რომ 100 კვადრატი 100 კვადრატი გამოგვიყოს, იცით რა უპასუხა მერიამ და გამგეობამ? აიო, თქვენო მანდო ნახეთ ადგილიო რა, ნახეს ადგილი. და იყიდეთო, თქვენო ეგ ადგილიო. შეისყიდეთ ეგ ადგილიო და ჩვენო მე გაგიკეთებთ იმასო. ანუ უყურეთ, ესე იგი, როგორი მემარჯვენე იდეოლოგიის არის ჩვენი მთავრობა თუ ანუ ამ შემთხვევაში ხელისუფლება თვითმმართველობა და ხანდახან როცა უნდა მემარცხენე. ანუ თქვენი ყიდეთო და ჩვენ გაგიკეთებთო. ეს ერთი პრობლემა. ყველაფერს თუ თავი დაანებო. გიორგი წმინდაში ქუჩის მაწანწალად ძაღლები ჭამენ ხალხს. პირდაპირ სრულებს სიტყვის მნიშვნელობით. ესეც ხო პრობლემაა. და კიდე ყველაზე მთავარი, ერთი მარშრუტკა რო ავა. აი ერთი მარშრუტკა რო ავა. ერთი მარშრუტკა რო ავა და მოემსახურება დაახლოებით 4 კილომეტრიან გზას და ღამე იქ როგორ უნდა ჩამოვიდეს ადამიანი. ეს აი ამ ადამიანებს ეხა ჩვენ ვეუბნები ტელევიზიით, გამოდის ხელისუფლება და ეუბნება რომ აბა ეხა თქვენ იცით, დაიცოთ ეხა დაკეტავთ კიდე. ვის დაკეტავ? ხალხი რომელიც 5-6 კილომეტრს ფეხით გამოდის ღამე, რომ ლუკმაპური იშოვოს, რომ ბავშვებს არ აქვს პრობლემა. ეხა რაც შეეხება ავჭალაში შეხვედრა მქონდა. მე ამას იმიტომ ვამბობ ყველაფერს, რომ მე სხვა საშუალება არც ერთ ჩემი გუნდის მაჟორიტარს არ აქვს, არც ერთ ოპოზიციონერ მაჟორიტარს ამის საშუალება არ ექნება, თუ ხელისუფლებაში არ მოხვედი, თუ სისტემა არ შეცვალე, და თუ კანონები არ შეცვალე, რომ მაჟორიტარი როგორ გაუკეთებს ამ ყველაფერს, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს, შევპირდი ამ ხალხს, ყოველდღე ვხვდები, დღეში 2 შეხვედრა მაქვს, ვხვდები საერთოდ და ვიგებ ამ პრობლემებს. ავჭალაში შეხვედრაზე იცი რა მეთქეს ბავშვებმა თამთა? ბავშვები მოვარდნენ, ახალგაზრდები. და რო უთხარი რა თქო უნდა გაქვთ მეთქი, აი უბრალოდ უთხარი რა თქო უნდა გაქვთ, ანუ მე კი არა კონკრეტულად, აი მართლა რა გინდათ ბავშვებს? სტადიონი,
რომელიც სტადიონის ვითომ არის გაკეთებული, რომელიც გაუკეთეს დასამართლად თან. დახატული არ არის, დაგვიხატოსო ვინმემო, რომ აი ცენტრი და ასე შემდეგ. იქ მცხოვრებ ადამიანებს ავჭალაში, რომელსაც 4 უზარმაზარი корпуსი, ავტობუსის გაჩერება აქვს სადღაც 2 კილომეტრში, რო კითხავს, იქვე არის ყველაფერი გაკეთებული. და მუხიანის დაჩებზე საერთოდ მე ხა გდანის корпуსებზე ვიდრე გადმოვალ, ჩემი კონკურენტები იქ დარბიან და ერთთან ბავშვი არიან, რო კითხო, ყველაფერი გაკეთებულია. ეს ადამიანები ხო 2 წელი და 3 წელი იყვნენ. მუხიანის დაჩებს საერთოდ თამთან ძირეული პრობლემა აქვს. ის რომ გიორგი წმინდა შეიძლება გზაქონდეთ ასფალტი და ბოლოს და ბოლოს ტალახში არ დაიხჩობი, არ დაიკარგები. მუხიანის დაჩებზე ბოლომდე რო ახვიდე საკუთარ სახში რო შეხვიდე. არ ამგონია რომ ჯამთელი მიხვიდე, რამ ფეხი არ მოგწდეს, ან ტალახში არ ჩავარდე. საერთოდ გზა არ აქვს. და ამ შემთხვევაში მუხიანში პირდაპირ სადაც არ არსებობს, საერთოდ არ არსებობს კანალიზაცია, პირდაპირ ოჯახებში შედის. კერძო სახლებში პირდაპირ შედის, ქალბატონმა მიმიყვანა ეზოში და რო გადამახედა, რა წყალი არის მეთქი, ეს წყალის პრობლემა არისო, რომ მითხეს და ამ შემთხვევაში ამ დროს წყალი, რომელიც GVP-მ გააკეთა, ყოველ 5 წუთში წყდება და როგორც კი ავდიოდი სხვა შორის დაკეტილი იყო მანამდე წყალი, რო გაიგეს რომ მერაბჭიქაში შეხვედრა, წყალი მოუშვეს და ჩვენ თვალწინ გასყდა მილი 2 ადგილას. ამ ადამიანებს რაზე ველაპარაკოთ ხალხო? თამთა გამაგებინე ამ ადამიანებს რა ველაპარაკოთ? ქალ ოჯახი, რომელიც მაპატიე და საკუთარ ფეკალიებზე ვიდექით იქ, რო დგას მთელი და იქიდან გელაპარაკება, რომელ პროგრამაზე უნდა ელაპარაკო? რომელ განათლების სისტემის შესვლაზე უნდა ელაპარაკო? რომელ ეკონომიურ პრობლემაზე უნდა ელაპარაკო? და ხალხს კიდე თქვენ კაი დედმა მიშვილებო, ერთიც და მეორეც, 3-3ჯერ იყავით. 3-3ჯერ იყავით, ხო 2-2ჯერ იყავით. ერთი მესამედ აპირებთ არჩენას, ისინი კიდე აპირებენ მესამედ მოსვლას. ეხლა რომ მიდიხართ იმ შეხვედრებზე მიწები და სახლები რო აქვს ხას და ფაქტიურად პასპორტები არ აქვს, უბინაოთ რო არიან, რო არ უფორმებთ იმ მიწებს. და იცით რა შეუნებიან? შენო შენით ააშენე ეგრეო, შენ შესახტი შენითო და წადი და გაარკვიო. ამ ადამიანებს დღეს როგორ ველაპარაკებით საერთოდ რამეზე? რა ნამუსით მიდიხართ? გინდ ნაციონალურ მოძრაობა, გინდ ქართული ოცნება ამათთან. რა ნამუსით მიდიხართ ამ ადამიანებთან და ეუბნებით რომ აიცი რა, ეხა მე დამიჭირეთ ისე მხარეო. გინდ აი რაც ჩამოვთვალე და მილიონი პრობლემა რო აქვს корпуსებში, თამთა რასაც მე ვამბობ, ეს არის თითო 2 საათის შეხვედრის მერე, აი ყველაზე მთავარ პრობლემებს ვიწერ და ყველაზე დიდი მთავარი პრობლემა იცი რა არის? მთელ რაიონში, არა მხოლოდ გდანში, ყველგან მთელ თბილისში, სოფელსა და ბარში უსამართლობა. სახელმწიფო უსამართლოდ ექცევა თავის მოქალაქეს, ვინც გინა ის იყოს. და კიდე ერთი ყველაზე მთავარი, იქვე გდანისის ცენტრში რადიო ქარხანაა. მე მინდა დევნილთა განსახლების სამინისტროს მივმართო. რადიო ქარხანაა, ყოფილი რადიო ქარხანა, 2 სართულზე შესახლებულები არიან დევნილები. ბუნებრივია, მათაც უდიდესი პრობლემები. არა გაზი, იქვე ჩადის გაზი. არანაირი პირობა. ყველას ეუბნებიან პირდაპირ, ესე იგი მერია გადაამესამართებს იქით, ესენი იმის შიშით რომ არ მოუხსნან ეგრეთ წოდებული სტატუსი, დევნილი სტატუსი, ubinaupro ყოველ არჩევნების წინ მიდიან დევნებია თქვენ გაგასახოთ. ეს დევნილთა ეს რადიო ქარხანა კიდე კერძო მესაკუთრესია და ბუნებრივია ხა კერძო მესაკუთრე თუ არ გასარ შეიყვანს და თუ თვითონ არ დაწერა არა. ყველა პირობას, ესე იგი ერთმანეთს ატაკებენ ადამიანებს, ძმა-ძმას საკიდეს, ოჯახი-ოჯახს და დევნილებს რო ასე ექცევით. დევნილებს, აფხაზეთიდან დევნილებს რო ასე ექცევით და შიგნით დააპირისპირეთ ხალხი. მერე მოდიხარ და აქ იმაზე დებ თავს რომ აი ეგრო და უსამართლობაა ყველაზე დიდი პრობლემა თამთა. მე რო ვიწყებ საუბარს, როცა დათო ირმასთან დაკავშირებით, როცა ჩვენ საუბრობთ ამ პროექტზე გვიმუშავე, უბინაობის პრობლემა, რაზეც არის საუბარი. თამთა, კიდე ერთხელ მინდა თქვა, გაზეთი დავდივარ და ყველას უხსნი თითო პრობლემას. ის რაც გვაქვს უბინაობის პრობლემა. რაც არის ბინადშენებლობა, რომელიც კიდე ერთხელ ვამბობ, ჩვენი მოფიქრებული კი არ არის მარტო გერმანიის და საფრანგეთის მოდელია, სადაც ბიუჯეტის 3% ააშენებს რამოდენიმე ათას სახლს, ბინას, რომელიც სახელმწიფო გადასცემს უსასყიდლოდ, რა თქმა უნდა, რიგითობის მიხედვითაც და იმ ადამიანებს, ვისაც ეს პრობლემა არ აქვს, აბა ვისაც ბინა აქვს, ის ხო არ მოვა ისედაც, არა? და ამით მოვაგარეთ პრობლემას. იცით რას ამბობს ეგრეთ წოდებული ძველი ხელისუფლება? ყოფილი ხელისუფლება არგუმენტებად რა აქვს? მოიცაო რეგო გადაყრილი ფული იქნებაო და მე რჩე კითხვასვავე ხარ რა. 360 მილიონი დაუჯდა ქართულ ხალხს, საქართველოს მოქალაქეებს ქუთაისის პარლამენტი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობამ გააკეთა. 360 მილიონი დაუჯდა, რომელიც დღეს უფუნქციოა. რომელი უფრო გადაყრილი ფულია?
40 და 50 მილიონი, რომელიც 40,000 ბინას ააშენებს და საქართველოს მოქალაქეებს შეიყვანს იქ ახალ დაქორწინებული იქნება თუ უსახკაროთა რაოდენობას, თუ ეხლა ეს პარლამენტის შენობა რომელიც გიდევ. ეს გვიწერია ჩვენ, ოღონდ კი არ გვიწერია ისე. ყველა სადაც უნდა დაველაპარაკები, უბინაობის პრობლემის მოგვარება. უფასო ავტობუსზე რომ საუბრობ, თამთა დამამთავრებელი გიხვეწე. როცა უფასო ავტობუსზე საუბრობ, რას საუბრობ ჩვენ? არ არის ყველგან სადაც მივდივარ იგივე პრობლემა, რომ ავტობუსი არ მიდის 12-ის ნახევრამდე, მაპატე 11 საათს მერე ხალხი. ხალხო, ეს ადამიანები ცენტრში თუ თავის დროზე არ დაждენ ამ ავტობუსზე, ან მარშრუტკაზე, ეგრეთ წოდებულ სამგზავრო ტრანსპორტზე. სახში ვერ მივა თუ არ და 5 კილომეტრი უნდა გაიაროს, სადაც ან ძაღლი შეჭამს, ან ტალახიდან ულარგის გზაში ჩავარდება და ვერავინ ვერ იპოვის. 21 საუკუნეში რაზე ველაპარაკებ და გამოდის აქ ეკონომიკის მინისტრი და ისა რა ქვია ფინანსთა მინისტრები და რაღაცა ლიტერატურა აქვს ესე ტერმინოლოგია რომ ამ ნიშნულში გადავედით მეხუთე მაკროეკონომიკა რა მაკროეკონომიკა წადით გაიარეთ ხალხო თქვენ მიდიხართ მანქანებით წადით გაიარეთ ამ ადამიანებს ამ მაკროეკონომიკაზე ელაპარაკეთ არა თამთა ყველა მოქალაქეს აქ თავის უფლება ღირსეულად იცხოვს მაგრამ განსაკუთრებით ღირსეული ხალხის განსაკუთრებით ის რომ ყველა მოქალაქეს აქვს ამათში შედის ვეტერანი ომის მონაწილე პედაგოგი პენსიონერი ინჟინერი დამლაგებელი ვინც არ უნდა იყოს ყველა ამას ყველას აქვს უფლება ხალხო მილიონები და მილიარდები რო გიждდებათ მართლა და გადახედეთ ბილბორდების ეპოქა გაქვთ აქა და ერა იმის გაჩერებაზე ვერ დაждები ეს არამზადები რო არ გიყურებდნენ მართლა გეუბნებით და ვიმემ რამე გააკეთეთ? მითხარი დაასახელოს ვიმე პარლამენტის წევრი, ვისაც ირჩევდით, ვისაც აქამდე ირჩევდით, ხალხო. ვისაც მე რამჭიქაშვილი კი არ ვითხოვ და კი არ რაღაც კი არ ხმებს კი არ ვიხვეწები. მე მინდა რომ რა დღეს გადავდგათ ერთად ნაბიჯები რომ ვისაც ირჩევთ მანამდე, ბოლოს რო შეშინებულები არიან და აქეთ აშინებენ. ამათმა როგორ უნდა შეგაშინო? რომ ბოლოს მიყავთ. ეხლა არჩევნების მერე პირველში მიბრძანდით რა. ვინმე გააკეთებს? მინდა კითხო მე აქვე ვეტყვი მაყურებელს და იმ პოლიტიკურ პარტიებს პრინციპში რომლებიც არჩევნებში იღებენ მონაწილეობას ჩვენ კიდევ ერთხელ ვიტყვი თავაზობთ ყველა პოლიტიკურ პარტიას ეთერს გასცენ კითხვებზე პასუხი და პირველ რიგში ამ კითხვებზე გასცეს პასუხი ხელისუფლებამ რომელიც ბოლო 8 წელია მართავს ჩვენს ქვეყანას და უპასუხოს იმ გამოწვევებს რაზეც თქვათ მერაბ ჭიქაშვილი საუბრობს რომელიც მას უთხრა იმ საზოგადოებამ იმ ამომრჩეველმა რომელიც ცხოვრობს გლდანის ოლქში მერაბ ზუსტად ეს მინდოდა მე კითხა რომ როდესაც ქართული ოცნება გამოდის და მაღალფარდოვანი სიტყვებით საუბრობს როგორ უდევს საზოგადოების პულსზე ხელი 8 წლის განმავლობაში ქართულ ოცნებას და არაუშ ამ პულსიდან ხელი ადამიანი ამოსავალი წერტილი ქართული ოცნების ყურადღება და ასე შემდეგ მაშველი რგოლი რომელიც აი ამ პრობლემების მოგვარებაში უნდა იყოს სახელმწიფო სტრუქტურებთან და სახელმწიფო სტრუქტურებსა და საზოგადოებას შორის ეს არის მაჟორიტარი დეპუტატი რომელიც აი ბოლო წლების განმავლობაში ყოველთვის ყავდა გლდანის ოლქს რაც ამბობენ ეს ადამიანები სად არის აი 4 წლის განმავლობაში სად იყო ეს მაშველი რგოლი კომუნიკაციის მხრივ აი ქონდა თუ არა საზოგადოებასთან კომუნიკაცია ხო ვინმეს უნახავს არჩევნების შემდგომ მაგალითად გდანის შემთხვევაში აი მე ხარ მინდა სხვა უგზელობარაკო სხვა მაჟორიტარები მოვლენ არა მხოლოდ ჩვენი პარტიიდან კაცო ყველასთვის არის ეს კარები ღია დასხდნენ აქ დაждდნენ და ილაპარაკონ კაცო პირიქით ღმერთმა ხელი მოუმართოს თუ იმე რამე გააკეთა დათო თარხამოურავი სიტყვებს სულ ვიხსენებ სულ ვამბობ ამას ასე თქვა და მართალია ღმერთ ოღონ ვიმემ რამე გააკეთოს და ღმერთმა ხელი მოუმართოს მაგრამ გეუბნებით ერთი კაცი მანახეთ ყველა ვისაც ხვდები და პირდაპირ ვეუბნები მაჟორიტარი რო აირჩიეთ მეორე დღეს მიაკითხეთ არა თვალით არ უნახავს მე არ ვიცი რა ხდება სხვა რაიონში გდანთან დაკავშირებით ასე იქნება სულ არის არჩევნებიდან არჩევნებამდე მარტო ბილბორდებზე ხედავენ ამ ადამიანებს და მეტის მინდა ვთქვა ოცნება და ნაცები დღეს ერთმანეთი ჩამოაყალიბეს რომ ესე იგი ყველაზე დიდი კონკურენტები ერთმანეთის არიან ეხა ჩემ შემთხვევაში ვერ უარყოფს ვერც ერთ და ვერც მეორე იმიტომ რომ რეალურად მართლა ყველა კვლევა რაც უნდა იყოს თავს არ ვიდებ და ბუნებრივია რომ ამ ორ ადამიანთან ამ ორ მონსტრთან ბრძოლა გიჟი უნდა ვიყო და მეჩვენებო ისეთი განდიდების მანია უნდა მჭირდეს რომ მე აქ მოვიგებ თქო მაგრამ საკმაოდ დიდი თავის ტკივილი ვარ და მადლობა უფალს მადლობა იგივე ამ ტელევიზიას მადლობა ჩემ გუნდს მადლობა ჩემო ოჯახს რომ იმიტომ კი არა რაღაცა ესა რომ რაღაცა ღირსებების გამო იმის გამო რომ თუნდაც მე ყველა მიცი შემიგზა ვისაც ხვდები როგორ მიცხოვრია და ეს პირველი რენტგენი სწორედ ეს ტელევიზია
ხო მართლა დიდი თავისკივილი ვარ ამას აღიარებენ ყველა კვლევაში რაც თვითონ ჩაატარეს აი არიცი რა ქნა ნუ მესამე ადგილზე გავდივარ მაგრამ დავანებოთ ამას თავი არც ერთს არ მეუნები როგორც კონკურენტი როგორც ეხა მე მინდა მოვიგო თქვა არჩევნები და ამ ადამიანებს ხომ უკვე იყავით ორივენი ანუ ნაციონალურ მოძრაობას იყო ხელისუფლებაში ანუ გდანშიც მაჟორიტარი კაიხანი და ხელისუფლებაში და ოცნებაც მითხარით ერთი თქვენი გაკეთებული ისეთი რამე რაც რეალურად არასაარჩევნოდ არამედ მართლა დაჭერდა კი ბატონო სკვერი იტყვიან კი ბატონო ბაღი გაკეთდა კარგია ღმერთმა ხელი მოგიმართოთ სკვერი გაკეთა კი ბატონო გაჩერებები გაკეთა კი ბატონო მაგრამ რამდენად ადეკვატურია ეს ვის ხარზე გაკეთა ნუ ამადლით იმას რაც ისედაც ჩვენი გადასახადებიდან გდანელების გადასახადებიდან გააკეთეთ გდანელების გადასახადებიდან თქვენ არა ამას არ ვამბობ ხელფასზე ჯერ არ მისულ ვარ ხელფასზე ვაპირებდი მისვლას რაც ამ გადასახადებით გადაიხადეთ რაც კიდე უფრო მეტი მათი კეთილსინდისიერი სამოქალაქო თვითშეგნებით აგაქვთ თორემ ის რაშიც ხელფასში რაში უნდა გითხრან მადლობა თუნდაც ნებისმიერი მუნიციპალიტეტის სამსახურები მანქანებით თქვენ დადიხართ მუნიციპალიტეტის მანქანებით და უბრალოდ რითიც სარგებლობთ პრიორიტეტი თქვენ სარგებლობთ პრიორიტეტი ხალხი კი არაა მუნიციპალიტეტის ისინი არიან და ეხლა რასაც აკეთებთ როგორ იყენებთ ადმინისტრაციულ რესურსს როგორ შეაშინეთ ან არ გერიდებათ პედაგოგებს როგორ აშინებთ ან არ ვიცი ეს დაშინება თუ რა იცი რა არის ქალბატონისთვის რომელიც ეხლა ხო წარმოგიდგენია ეხლა როცა ის დაშინებას მაინც ის კი არ არის კაცო რომ რაღაცა უთხატო იცი რას გიზავ მარტივად ერთ-ორ შეკითხვას ისეც რომ დაუსვავ თქვენ აქ მუშაობთ ხო თქვენი შვილიც იქ არის ნათელია ყველაფერი ეს მეთოდები კარგად ვიცით ამ საწყალ ხალხს მათ შორის მეც შევდივარ აი ამ ადამიანებს ვის ხარჯზეც 90% უბედურებაში რო ვარ და 10% ფუფუნებაში ბანაობთ გდანელების ხარჯზე რო გაქვთ ეგ ხელფასიც ეგ პრიორიტეტებიც გაუკეთეთ არჩევნებამდე არჩევნებისთვის კი არა თორე ის პარკი რო კარგია გიორგი წმინდელმა რა თქვან საბავშვო ბაღი კი არა პატარა დასაჯდომი 10 კვადრატი სილა რო არ უყრიათ ბავშვებს გზაზე რო ითამაშებენ და მანქანა გაიტანოს რა თქვან მუხიანელებმა რომელსაც ისეთი პრობლემები აქვს რომელსაც მუხიანის დაჩებზე ფეკალიებს მიაქვს საკუთარი ფეკალიებში რო ალპობთ ხალხს წყალი რო არა აქვს დღეს 21 საუკუნეში აღარავინ აღარ ამბობს და მარშრუტკა რო არ ადის იქ და თუ წვიმა წამოვიდა მოსახლეობა ქუჩაში რო ვერ გამოდის და იცი რომელი მოსახლეობა რომელიც უმუშევარია ნომერ პირველი პრობლემა ყველგან არის უმუშევრობა და რა დღეშია ვისაც პატარა კერა აქვს თამთა ვინც რამე ააშენა თავისი არ უმტკიცებენ ხალხო არ უმტკიცებენ ხალხო მთელი მუხიანის დაჩები ისია ჰაერში არიან არ უმტკიცებენ ხალხო ამ ბინებს არ აძლევენ შეგნებულად წარმოგიდგენიათ რა ხდება და იქაც იგივე გადაკიდეს ერთმანეთს აბა ადიან ხელისუფლებები ვისაც საჭიროა გამონახავენ 50 ოჯახში მაპატიე და 5 კაც მონახავენ ძალიან ცუდია ამას რო აკეთებთ ჩემთვის კი არა ცუდი ამას რო ამბობ ამით წაკიდეთ ერთმანეთს ნათესავი ნათესავს და ასე შემდეგ ეს ხალხი იმსახურებს იმას რისი ღირსიც არის ღირსეული აქ საუბარია ღირსეულზე ის პედაგოგიც ის რა ქვია დამლაგებელიც ის მეცნიერიც ის ხელოვანიც ის რა ქვია ინჟინერიც იმსახურებს ღირსეულს არის ამის საშუალება მაშინ მერიის ბიუჯეტი ამ ხელ არ უნდა იყოს არ შეიძლება არაადეკვატურია მაშინ ეს კი ბატონო აი წინა საარჩევნოდ გაუკეთეთ მაინც რამე როდესაც საუბრობდი მე რა ისე ჩვენ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს მიჩვეული ვიყავით არჩევნების დროს როგორ კეთდებოდა გზები როგორ ამუშავდებოდა ხოლმე ყველა რეგიონში ინფრასტრუქტურული პროექტები გასაგებია თან ხვდებით მაგაში რომ თავის ჯიბით არ აკეთებდნენ მაგრამ სახუმარო თემა იყო არჩევნების მოახლოებასთან ერთად იწყებოდა როგორც ინფრასტრუქტურული პროექტები ისე სხვა ქმედებები ძველი ხელისუფლების მხრიდან და ახლაც უცნაურად ემთხვევა ქართული ოცნების მმართველობას ყველა საინფორმაციო სააგენტოს თუ კი სადმე გადავხედავთ ქართული ოცნების გადადგმულ ნაბიჯებს ყველგან არის ნაჩვენები რომელიღაც კონკრეტულ სოფელში მცირე გზა როგორ იგება სადღაც როგორ კეთდება რაღაც სარწყავი არხი თუ ასე შემდეგ ეს აქტივობა იწყება ხოლმე გამალებული მუშაობა არჩევნების მოახლოებასთან დაკავშირებით და არჩევნების შემდგომ უკვე ისე უბრუნდება ძველ კალაპოტს და ისე უმოქმედობაში გადადის. მე რა ვისაუბრეთ კონკრეტულ რთულ პრობლემებზე, რომელიც აწუხებს შენი ოლქის ამომრჩეველს და მინდა კითხო
მთლიან პრობლემაზე, გლობალურ პრობლემაზე, რომელიც ერთი კონკრეტული ოლქის პრობლემაა, გამოწვევა არ არის. აი მე ვთქვი, რომ 5 სულიანი ოჯახის არსებო მინიმუმი 366 ლარია ერთ თვეში 4 სულიანის უფრო ნაკლები, 3 სულიანის უფრო ნაკლები და სადღაც 100 ლარზე ჩამოდივართ, 150 ლარზე ჩამოდივართ ორმა ადამიანმა, რომ იცხოვროს ყველას გვესმის, რომ 366 ლარად 5 სულიანი ოჯახი ფიზიკურად ვერ იცხოვრებს და ხელისუფლებამაც იცის ფასი იქნება, კომუნალური გადასახადი იქნება თუ ამავდროულად რომ 366 ლარი რამდენიმე დღის საარსებოდაც არ გამოდგება ეკონომიკური კუთხით როგორია და რას ამბობენ ეს ადამიანები ეკონომიკურ პრობლემებზე, როცა ვცხოვრობთ რომ 90% ძალიან უჭირს ჩვენს ქვეყანაში, აი გლდანის ოლქში ხვდებით თუ არა 90%-დან უმრავლესობას. აი ხა გეტყვი 300,000-ზე ოდნავ მეტი ადამიანი ცხოვრობს გლდანის ოლქში. ეხლა გლდანის ოლქი მე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო, გლდანის ოლქი ეხლა გაერთიანებულია, საკმაოდ დიდია, რომელიც შედის ავჭალა, ზაჰესი, ზედა სოფლები ნორიო, გლდანი, გლდანულა, ეს მუხიანის დაჩები. 300,000 კაცი ცხოვრობს. 300,000 კაციდან 155,000-მდე არის ამომრჩეველი. გლდანში თამთა ყველაზე მეტად აი ეს ცენტრი ეგრეთ წოდებული ახმეტელის მეტროსთან რო ჩამოდიხარ, მთელი, ანუ ესე ვთქვათ, ეკონომიური ბუმი, მოდი ასე დავარქვათ, იქ არის. და რა შედის ამ ეკონომიურ ბუმში, იცით? კაზინოები, ეგრეთ წოდებული, პირდაპირ ვთქვათ რა, ეგრეთ წოდებული ეს აზარტული ბიზნესი, აფთიაქები, ბანკები, ეგრეთ წოდებული საფინანსო, მიკროსაფინანსოები და ასე შემდეგ, ლომბარდები. აი როგორ გითხრათ, აი მთელი ეს ანუ რატოა ეს ამას მე რამეს კი არ ვამბობ კაცო რომ არ იყოს. რაზე ალაპარი, რა თქმა უნდა, კაზინოსთან დაკავშირებით ჩვენი მიდგომა გვაქვს, წლებია, იმიტომ რომ რატომაც არა, როგორც შვეიცარია, რატომაც არა, შვეიცარიელები თუ თავის ქვეყნის ახალგაზრდას უფრთხილდებიან შვეიცარიაში, ოფიციალურად შვეიცარიის ტერიტორიაზე კაზინო არ შეიძლება რომ იყოს და ამისათვის სხვათა შორის არის მოსაზღვრე ქალაქებში, მაგალითად ვიტყვი რომ იტალიური კანტონი, რომელსაც ტიჩინო კანტონი, მაგალითად ლუგანოს აი საზღვარზე, იტალიის საზღვარზე არის კაზინო. რატო ხდება ეს? და რეკლამებთან დაკავშირებით ძალიან დიდი შეზღუდვებია. რატო ხდება ეს? იმიტომ კი რომ შვეიცარიელებს არ უნდათ ეგრეთ წოდებული ის ფული, რაც ბიუჯეტში შედის. არა, იმიტომ რომ ზუსტად იციან, მაგრამ აი უყურეთ, ქვეყანაში სადაც მარტო გლდანი, აი 300,000 ერთ-ერთი დიდი რაიონია სამგორთან ერთად. 24 საათი მუშაობს. აფთიაქი, ბანკი, მიკროსაფინანსო, კაზინო. ხო ნათელია ყველაფერი. და გლდანი თავის დროზე იყო საკმაოდ დიდი ინდუსტრიის ცენტრი, ეგრეთ წოდებული. აი რადიოქარხანა ვახსენე. რადიოქარხანა მართლა იყო. და ეს რადიოქარხნის შენობაა. 40-მდე საწარმო იყო მიკრო და ეს. ანუ ხალხი, რო ვეძახით ჩვენ საძილე რაიონს, ანუ ეგრეთ წოდებული სპალნი რაიონები. იქ ხალხი, რომლებიც კეთილსინდისიერად შექმნიდნენ თავის დოვლათს, დღესაც შეუძლიათ შექმნა, მაგრამ ნომერ პირველი პრობლემა ეკონომიური, იმის კი არა, მხოლოდ ეკონომიური უმუშევრობაა, რომ თუნდაც ამ რაიონში, სადაც შეიძლებოდა, თქვა, აგეღორწინებინათ ერთი შიდა წარმოება რას ნიშნავს? შიდა წარმოება იმას ნიშნავს, რომ რაც აქ დამზადდება, აქვე გაიყიდება და ეს იქნება არა ერთჯერადი წელიწადში, არამედ მუდმივი, რასაც ვამბობთ, იგივე მცირე და საშუალო ბიზნესი, ჩვეულებრივ ადამიანებს მივცეთ საშუალება, რომ გაუხსნათ დანადგარებით რამე, აქვე დაიხარჯოს, ოღონ აქვე. ამაზეა საუბარი. ხო წარმოგიდგენიათ, ადამიანები, იმიტომ კი არ არის მარტო ხალხმრავალი ადგილი, რომ მეტროა კაცო იქ. ამიტომაც სწორედ რომ ვალაღებული ადამიანები, რომლებსაც ვალი აიღეს, ღამე ვერ გადაიხადეს, სააფთიაქო ქსელებიც იმიტომ მუშაობს, რომ შესაბამისად დამოკიდებული რაღაც წამალზე, რაღაც იმაზე, ნერვოზულზე, სრული ფსიქოზეა ხალხში და რატო ვერ გავამთხუნებ ადამიანს, რომელსაც დილით იცის, ბავშვი ბაღში უნდა წაიყვანოს. მეორე თუ ყავს სკოლაში წაიყვანოს. მერე წავიდეს ლუკმაპური იშოვოს. ამ ბავშვს ანა ბაღში წაიყვანოს, უნდა ნაჭამი იყოს, ნასვამი იყოს, ხო მცირედით მაინც. და ამ ყველაფრის ფონზე ეხა ეს კოვიდი და რომელსაც ესე იყენებს ხელისუფლება, როცა უნდა დაკეტავს, როცა უნდა გახსნის, ხან საპატიო მოქალაქეები არიან ეს იქნები, ხან საჩხუბარია თურმე რაღაცა. აი ამ ფონზე მოქალაქეების უმეტესი ნაწილი ცხოვრობს სიღატაკეში. მე არ ვამბობ, ხო კიდე ტაქსისტი, რახან ტაქსი ხავს, გამოდის, იმას ხო არ იშავს რაღაც სოციალური ეგრეთ წოდებული პოლიტიკა, კიდე სოციალური დახმარებების. რასაც ამბობდით, რომ მიშა სააკაშვილის დროს უვარგისი იყო, იგივე გააგრძელეთ.
იგივე ქულების მოჭრა, იგივე ქულების დამატება, უარეს საკეთებთ ხის კი შემთხვევაში. ბატონო, მე ცოტა დრო გრჩება გადაცემის დასრულებამდე და აუცილებლად უნდა გკითხოთ ამ თემაზეც. ეს საზოგადოება, რომელიც ამ შემთხვევაში გლდანში ცხოვრობს, აი ამ ყოველდღიურ ცხოვრებას უყურებს 30 წლის განმავლობაში და ამ 30 წლის განმავლობაში იყო სამი ხელისუფლება უახლოეს წარსულში ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება, რომელმაც დაუტოვა ან პირიქით შეუქმნა ამგვარი ტიპის ცხოვრება. ჩვენ ვხედავთ სხვადასხვა პერიოდში გამოქვეყნებულ კვლევებს, არ გვაწყენენ ხოლმე კვლევის გარეშე და ძალიან ხშირად გვიქვეყნებს ესა თუ ის ტელევიზია და ესა თუ ის პოლიტიკური არხი. საზოგადოების განწყობა როგორია აი ამ ორი ხელისუფლების ერთი წარსული ხელისუფლების მისამართით და ქართული ოცნების მისამართით, რომლებმაც საზოგადოებამ რომელმაც დაინახა რას აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა და დღეს რას აკეთებს ქართული ოცნება ამ ორ პოლიტიკურ გუნდს როგორ უყურებს ცოცხალი ადამიანების აზრი უფრო საინტერესოა და უფრო დამაჯერებელია ვიდრე რაღაც დახურული 1500 ადამიანის არ ვიცით 1500 ადამიანი რეალურია თუ არა იქ გამოქვეყნებული შედეგები იცით როგორ რაღაცა აი ჩვენ მქონდა სხვა შორის ამბოლო დროს ამას წინათ შეხვედრა მქონდა ადამიანებთან განსაკუთრებით იმ თაობასთან რომელმაც მიხეილ სააკაშვილის დროს და მიშას დროს ეს უსამართლო ციხე და ეს დეპრესიები გამოიტანეს და მათ შორის იყვნენ ბევრი ჩვენი მეგობარი რომელსაც ასევე სტრასბურგის გადაწყვეტილება და ნუ ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრები მაგრამ იცით რა მიკვირს და იქაც იყო საუბარი ამაზე ის რომ ნაციონალური მოძრაობა და ის მმართველობა როგორი იყო და რა იყო ეს ხალხმა კარგად იცის მაგრამ მიკვირს რომ და რომ აი დიდი ფული რო გადაეხადა რა ადამიანს რომ ისეთი ანტიპიარი ეკეთებინა ხო აი როგორ მიაღწიაო ქართულმა ოცნებამ იმას რომ ამდენი ადამიანი გაიხადეთ ამდენი მოწინააღმდეგე გაიხადეთ სადაც მართლა მოკავშირეები ყავდათ და ამდენი მაგინებელი რო გაიჩინეს ვერ უხსნი ამას თუმცა ამ ადამიანებსაც რო ვხვდები მიკვეს ორივე ამათზე არის უკვე დამოკიდებულება ნათელია ცალსახაა მაგრამ გამოსავალი უნდა დავანახოთ ამ ადამიანებს. იმ ახალგაზრდობას უნდა ვანახოთ გამოსავალი, რომელიც ნიჰილიზმშია და 54% ეს ხო მართლა ყველა კვლევაში ვიცით რომ არ მიდი, ანუ უნდობლობაა ხალხს და ვერ გადაუწყვეტია წავა თუ არ წავა. თუმცა როგორც გვეუბნებიან, თქვათ ის 1,200,000 ადამიანის გამოკითხვაზე, როდესაც საუბრობს პატრიოტალიანს და უფრო და უფრო ცირდება რიცხვი, რომელიც არჩევნებზე არ აპირებს წასვლას. კი ბატონო, მაგრამ ეს იცით რა არის? ჩვენ რეალურად უნდა ვუთხრათ და ვანახოთ იმ ადამიანებს, რომლებმაც კარგად იცის, ვინ იყო ნაციონალური მოძრაობა და ეს გდანელმაც კარგად იცის. რა ქვია, თაცმინდელმაც, კრწანისელმაც და რა ქვია, ყაზბეგელმაც. და ყველამ კარგად იცის, იმიტომ რომ საკმაოდ გონიერი ხალხი ხოს, მაგრამ ოცნება, რომელიც ესე აგრძელებს, პირდაპირ ესე აგრძელებს იმის გაგრძელებას, რომ არ დასაჯე მთავარი დამნაშავე. მეტიც, გაურიგდი მთავარი დამნაშავის მოსამართლეს. დაგვინიშნე ის მთავარ მოსამართლედ, დაგვინიშნე უვადო მოსამართლედ. ამას გარდა, შენივე მებრძოლი ადამიანები, რომლებიც გუნდში ყავდა, გაყარე და გააყრევინე იმ ადამიანებს, ვინც იქ დანაშაულს ჩადიოდა. მე ყველაფერთან ერთად ძალიან დიდი ფული იშოვე. ეს ხო ყველა მისის, არა? საკმაოდ დიდი ფული იშოვე. რომელიმე მითხარი თუ არის ადეკვატური, რომელიმეს ოცნებიდან ნაშოვნია გამდიდ ვიცი მსახურებს ხელფას, კონდეს ღმერთმა შეარგოს. მაგრამ რამდენი რამე ვიცი, ვინმე ვიცით რომ იმ ფასად შეუძლია ნახევარფასში გააკეთოს. ვინმე საუყვანი ახალგაზრდა და მითხა იმ ახალგაზრდებს უთხრა, რომელიც ამ ნიჰილიზმშია და მართალია. სწორედ ამ ადამიანებს უნდა გაუჩინოთ ის რომ მე ახალს გთავაზობ და გთავაზობ შენ რომ მონაწილეობა მიიღო. შენ რომ მიიღო მონაწილეობა, იმიტომ რომ საკუთარი ოჯახის წევრიც, იმიტომ რომ უყურე რა ხდება ჩვენი თაობა ბებიების და ბაბუების პენსიაზე ცხოვრობს, ხალხო. სასაცილო და ანეკდოტად გახადეს ევროპიდან და უცხოეთიდან გამოგზავნილი მეუღლეების ფული, ხელფასი. და დავანებოთ თავი იმას, რომ რამდენი 1000 ადამიანი აგზავნის, იგივე თქვა სხვადასხვა ქვეყნიდან და მათ შორის რუსეთიდან. რამდენი 1000 აგზავნის რა? მიდით აბა ყველამ ერთად თქვა. გადაუკეთეთ ყველაფერი და მიდით ამის მომხრე იყავით. 900,000 ადამიანი შიფშილით მოკვდება და მე ნახეთ თქვენ გამოსვლები. ამას ხო შეიძლება დაუპირისპირდეთ გონივრულად ხალხო და არა დავცინოთ და არა ისქნათ. ოცნებამ უარესი მაგინებელი გაიხადა, ეს მიკვირს. როგორ გაიხადეთ ეს მაგინებლები და როგორ გონიათ რომ თქვენ მოიგებთ ისევ და მით უმეტეს ნაცებს როგორ გონია რომ ეგენი მოიგებთ. კი ბატონო, მე რა ბაი როდესაც პერსპექტივა უნდა ვაჩვენოთ საზოგადოებას ამას ამბობთ ჩვენს გადაცემებში
თქვენი პატრიოტ ალიანსის ლიდერებს წარმომადგენლებს უსმენთ, როდესაც ისინი საუბრობენ თქვენი პარტიის გზავნილებზე და იმ მთავარ დაპირებებზე, რაც არის 2020 წლის არჩევნებისათვის. აი ეს პერსპექტივა სხვა პარტიების დაპირებებიდან მოგისმენიათ? საქართველოს პატრიოტ ალიანსის გარდა რაღაც კონკრეტული გეგმა, როგორ შეიძლება გამოვიდეს ქვეყანა ამ რთული მდგომარეობიდან, გინახავთ თუ არა სადმე და თქვენ პოლიტიკური ძალის გზავნილებზეც რომ გითხრათ მოკლედ. არა, აი მარტივად გიტყვით, მაშინ რომ ესე დაშევაჯამოთ, გეტყვით ჩვენი პოლიტიკური გუნდის გზავნილებს. ნომერ პირველი პრობლემა რა აქვს დღეს ქვეყანას? საგარეო ურთიერთობებთან დაკავშირებით, საგარეო პოლიტიკა, ქვეყნები, ჩვენი ტერიტორიები დაკარგული, დასაბრუნებელი. ნომერ პირველს ჩვენ ამას ხედავთ რაში? ყველაზე პრაგმატულ იდეაში, სამხედრო მიუმხრობლობაში. ხო? ეს არის გაწერილი, ეს არის საკმაოდ დიდი წლები ამაზე ნამუშევარია და ეს არის ადაპტირებული იგივე, რაც აქვს შვეიცარიას, ავსტრიას, ფინეთს და ასე შემდეგ. და აუცილებლად უნდა დავამატოთ, რომ ეს არის ევროპული გზა. რა თქმა უნდა, ეს არ გამორიცხავს სწორედ იმას, რომ ჩვენ ვინმესთან ამე უარი თქვათ მეგობრობაზე, თანამე პირიქით გაგვიხარდება, მაგრამ სამხედრო მიუმხრობლობის ის კონცეფცია, რასაც მოიცავს, ყველაფერი ამის გათვლით თავისი გარანტიებით იმ ქვეყნების სხვათა შორის იმ დიდი და რთული მეზობლების გარანტიებით მათ შორის, რომლებიც არის აუცილებელი. ეს ერთი საგარეო პოლიტიკას. უმუშევრობა და ეკონომიკა არის ნომერ პირველი პრობლემა? არის. პირდაპირ გვიწერია და ვამბობთ. საქართველოსშივე, აქვე, როგორ უნდა გაიხსნას, როგორ უნდა მივცეთ ხალხს საშუალება გარდა იმ დიდი ბიზნესებისა და ეკონომიკებისა და ასე შემდეგ მხარდაჭერისა, როგორ უნდა ქონდეს რეალურად თითოეულ ოჯახს შანსი რომ დასაქმდეს აქ. მესამე და ყველაზე მთავარი განათლების პრობლემა. ეს არის უდიდესი და ყველაზე მთავარი პრობლემა. განათლების სისტემაში უნდა ჩაერთონ მეცნიერები. უნდა იყოს ყველაფერი გაწერილი, უნდა იყოს სკოლანდელი და სასკოლო განათლება უნდა იყოს უფასო. სტუდენტები არ უნდა იყვნენ განათლება მაძლევებელი, არ უნდა დადიოდნენ და არ უნდა გარბოდნენ ქვეყნიდან. და ყველაზე მთავარი კიდე უსამართლობა, რაც არის ძალიან მალე მიწევს. ეს ყველაფერი გაწერილია, ამაზე სუსაუბრ. უსამართლობა თუ ქვეყანაში და ნებისმიერი საკითხი, თუ გინდა რომ მოგვარდეს ნებისმიერ ცივილურ ქვეყანაში, არის კანონი და კანონის უზენაესობა. დამოუკიდებელი და თავისუფალი სასამართლო და არა დამნაშავეების და იმ ზონდერ მოსამართლეების სასამართლო. ეს არის უზენაესი, რომ ამ ადამიანებისთვის ამ ქვეყანაში ღირსებას უბრუნებს ღირსეული ხალხი და სასამართლოში წყვიდავს ადამიანის ბედს მოსამართლე კვალიფიციური საკმაოდ დიდი გამოცდილების და ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყანაში კანონია მთავარი. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვილაპარაკებთ და ვიქნებით ერთ წელზე 30 წელი ვაგინოთ კი ბატონო იმ ადამიანებს ვიძებ, მაგრამ 30 წლის განმავლობაში რა გავაკეთეთ? ამ ეგრეთ წოდებული ერთმანეთის ბოღმის და ღვარდშივსდით თაობას ნახეთ რა ხდება ტელევიზიებში, არაფერი არ ხდება. ამიტომ რეალურად და ეს ყველაფერი შეუძლია გააკეთოს გონიერმა ხალხმა, კეთილსინდისიერმა ხალხმა, ვისაც არ მოუთხოვები ხარ. ასეთები ვართ ჩვენ პატრიოტთა ალიანსი. და ვიწყებთ მაგალითებისთვის გადახედეთ ჩვენ ყველა გავლილ გზას. კი ბატონო, აი მერაბის ცხოვრებისეული ლოზუნგია, არ არის მშვიდობა, თუ არ არის სამართლიანობა. მერაბის ცხოვრებას გასდევს ფონად. მოკლედ, მერაბ ჭიქაშვილი იყო დღის ბოლოს სტუმარი, გლდანის ოლქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან და პატრიოტთა ალიანსის პროპორციული სიის მე-10 ნომერი. მადლობა კიდევ ერთხელ მერაბ, გისურვებ წარმატებებს, გემშვიდობებით, ხვალამდე, კარგად ბრძანდებოდეთ.